რეგიონში გრიპისა და გრიპისმაგვარ ვირუსების შემთხვევებმა იკლო. სტატისტიკა საზოგადოებრივ ჯანდაცვაში გვაწვდიან. ცენტრის მონაცემებით, ბოლო 3 კვირის განმავლობაში ყოველ 100,000 მოსახლეზე 407 შემთხვევიდან მიმართვიანობა 122-მდეა შემცირებული. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ცნობით შემცირებულია ჰოსპიტალიზაციის შემთხვევებიც. ცენტრის დირექტორის განმარტებით, მონაცემები შედარებით მოიმატებს თებერვლის შუარიცხვებისთვის, თუმცა უმნიშვნელოდ. გასაგებია, მაგრამ არაც რომ გამოძახებების რიცხვი განეტვირთა და ზოგადად 100,000 მოსახლეზე აღნიშნული დაავადებებით მომართვიანობა შეადგენს 122-ს, რაც პრაქტიკულად იგივე დონეა, რაც ჰქონდა სეზონის დასაწყისში, ანუ წლის მე-40 კვირას. შესაძლებელია მოხდეს შემთხვევათა მატების გარკვეული ტალღა დაფიქსირდეს, მაგრამ არა იმ ინტენსივობის, როგორც ჰქონდა პიკური მატების პერიოდში. მოსახლეობას მოუწოდეთ ნებისმიერი ჩივილის გამოვლენის თანამედროულად მიმართონ ექიმს, ვინაიდან არ დადგეს გართულებები. აღნიშნო მინდა ასევე კლებადი დინამიკა გვაქვს სტაციონარულ შემთხვევებთან მიმართებაშიც. პოლიკლინიკები შესაბამისად მუშაობენ შაბათ-კვირასაც გარკვეული დაყოვნებით.